ჩვენი რუბრიკის სუბდედის არქეოლოგიის დღევანდელი თემა გახლავთ სოფელ ოდიშის არქეოლოგიური მემკვიდრეობა. სოფელი ოდიში მდებარეობს ოდიშის პლატოზე, სუბდედიდან შუა აღმოსავლეთით 5 კილომეტრის დაშორებით, მდინარე სინწისა და ჯუმის სათავეებთან. სოფლის ისტორიული სახელწოდება გახლავთ ლედგებიი, სადგებიო, რომელიც მომდინარეობს ადგილობრივი მემამულეების, თავადაზნაურების, დგებიების, იგივე დგებუაძეების გვარიდან, ვინაიდან ისინი იყვნენ მფლობელები პატონპატრონი აია მამულის სანახების და შესაბამისად ამ ადგილას ეწოდებოდა ლედგებიე. თანამედროვე პირობებშიც კი დაცული იყო, თითქმის ბოლო წლებამდე დაცული იყო ძველი დგებიების ნამოსახლარი. კერძოდ გასული საუკუნის 90-იან წლებში ადგილობრივი მოსახლის პუშა ჯიჭონაიას გადმოცემით, რომელიც იმ პერიოდში 105 წლის იყო, დღესაც კი არსებობს საბულიოს უბანში დგებიების ნოხორი, დგებიების სუკი, ანუ დგებიების ნამოსახლარი, იგივე დგებუაძების ნამოსახლარი და დგებიების გორაკი ბორცვი. თვითონ ეს არეალი საკმაოდ საინტერესოა ისტორიულ-არქეოლოგიურად და ჩვენ უფრო მოგვიანებით შევეხებით. ახლა მოკლედ ჩვენ დავახასიათებთ სოფელ ოდიშის ისტორიულ-არქეოლოგიურ მემკვიდრეობას. განსაკუთრებით აღსანიშნავი არის, რომ სოფელი ოდიში გამოირჩევა კავკასიაში პირველი ნეოლითური ძეგლით. 1936 წლამდე, სანამ არ აღმოაჩენენ ოდიში ნეოლითური ხანის ძეგლს, მანამდე მიჩნეული იყო, რომ კავკასიაში ზოგადად ნეოლითური კულტურა არ არსებობდა. მოგეხსენება თქვენ, რომ ნეოლითი გამოირჩევა კაცობრიობის ისტორიაში განსაკუთრებული სამეურნეო მნიშვნელობით, ვინაიდან ამ პერიოდში იწყება ადამიანის სამეწარმეო საქმიანობა, ანუ იწყება მიწათმოქმედება და ვითარდება მესაქონლეობა, საქონლის მოშინაურება. შესაბამისად, ძალიან არსებითი მნიშვნელობა ჰქონდა და ძალიან დიდი მნიშვნელობა ჰქონდა იმას, თუ იყო თუ არა კავკასიაში და ზოგადად ამიერკავკასიაში ნეოლითური ხანის ძეგლები. 1936 წელს არქეოლოგმა ალექსანდრე კალანდაძემ სოფელ ოდიში, მდინარე სინწის მარჯვენა ნაპირას, ზღვის დონიდან 273 მეტრის სიმაღლეზე აღმოაჩინა 0,40 მეტრის სისქის კულტურული ფენა, სადაც დაფიქსირდა ნეოლითური ხანის ნამოსახლარი. ეს ძალიან მნიშვნელოვანი იყო სამეცნიერო ლიტერატურაში და ეს იყო კავკასიაში პირველი ნეოლითური ძეგლი. ალექსანდრე კალანდაძემ განსაზღვრა, რომ ეს ძეგლი წარმოადგენს ორფენიან, ორი კულტურის ფენის შემცველ არქეოლოგიურ ობიექტს და მან განსაზღვრა ეს ფენები, როგორც ქრონოლოგიურად მეზოლითის და ნეოლითის კულტურის ხანის ძეგლი. მაგრამ მოგვიანებით არქეოლოგმა ნინო ხოშტარიამ, რომელიც კარგად იყო გათეცნობიერებული არქეოლოგიურ გათხრებში, ეს ოდიშის ნამოსახლარი დაათარიღა ერთფენიან ძეგლად, შეაფასა ერთფენიან ძეგლად და დაათარიღა ადრე ნეოლითის ხანით. მაგრამ უფრო მოგვიანებით გაირკვა, რომ ოდიშის ნამოსახლარი მიეკუთვნება გვიან ნეოლითის ხანას. ერთი რამ ცხადია, რომ ოდიში არის კავკასიაში პირველი ნეოლითური ხანის ძეგლი და ეს არის კომპლექსური ძეგლი, სადაც მოხდა მთლიანად ნამოსახლარის შესწავლა. მოკლედ ეს მიეკუთვნება ოდიშის ნამოსახლარი ადრე სამიწათმოქმედო კულტურას, ეს ხაზგასასმელია. რაც წარმოადგენდა თვითონ ეს ოდიშის ნეოლითური ხანის ნამოსახლარი. ეს იყო ვრცელი, გორაკ-ბორცოვან ზოლში გაშლილი სამოსახლო, სამწუხაროდ იმ პერიოდის სამოსახლოზე სული წარმოდგენის შექმნა არ შეგვიძლია, ვინაიდან არ გვაქვს მაშინ სახლების დაგეგმარების რაიმე ნიშანკვალი შემორჩენილი. უბრალოდ ჩვენ გვაქვს შრომის იარაღები, რომლებიც შექმნილია კაჟისაგან და რეყისქვის ქანებისაგან. ოფსიდიანი ნაკლებად გვხვდება და ეს ბუნებრივიცაა, ვინაიდან ჩვენი რეგიონი და ზოგადად დასავლეთ საქართველოს ნაკლებად ფაქტიურად წილი აქვს ოფსიდიანის რესურსი, ის მოქონდათ სამხრეთ საქართველოსთან და ერთი პერიოდი მას ფულად სასაქონლოს მნიშვნელობაც კი ჰქონდა. ზოგიერთი მეცნიერის მოსაზრებით, ვინაიდან ოფსიდიანი კარგად მუშავდებოდა და კარგად გამოიყენებოდა როგორც ჩასართავად შრომის იარაღებში და შესაბამისად მასზე მოთხოვნა დიდი იყო, მაგრამ ვინაიდან ჩვენი რეგიონი ღარიბი იყო, ამიტომაც ჩვენთან იშვიათად ხდება ოფსიდიანისგან გაკეთებული იარაღები.
ნეოლითის ოდიშის ნეოლითური ნამოსახლარის ყველაზე ძირითად ასპექტს წარმოადგენს, აი ყველაზე მრავალრიცხოვანი მასალა წარმოადგენს გეომეტრიული ფორმის მქონე მიკროლითები. ანუ უკვე ამ პერიოდში საზოგადოება დაწინაურებულია შრომის იარაღის შექმნაში, უკვე აკეთებენ პატარა მიკროლითებს, რომლებიც გამოიყენება ჩასართავად, აგრეთვე გამოიყენება საფხეკად, გამოიყენება სახრეტად და ასე შემდეგ. და ჩვენ მართლაც გვაქვს აქ არაერთი ნიმუში, საკმაოდ მრავალრიცხოვანი მასალა, მათი საერთო რაოდენობა 5050 შეადგენს. ეს არის ხელცულები, სახრეტები, საფხეკები, სხვადასხვა თოხის მაგარი იარაღი, აგრეთვე გახრეტილი იარაღები, მოკლედ მშვილდის ისრისპირები და ასე შემდეგ. ამდენად ოდიშის ნეოლითური ხანის ნამოსახლარი გამოირჩევა თავისი მრავალფეროვანი არტეფაქტებით და კარგად ხასიათდება თავისი კულტურული ასპექტით. შემდგომში მოგვიანებით აღმოჩენილი იქნა სწორედ აი გეომეტრიული მიკროლითების მსგავსი, ტიპოლოგიურად მსგავსი მასალები დასავლეთ საქართველოში, მათ შორის ზუგდიდის მუნიციპალიტეტის სოფელ ვურთაში და ზოგადად სამეცნიერო ლიტერატურაში ამ ტიპის ძეგლებს უწოდებენ ნეოლითის, ანუ ოდიშის ნეოლითური ტიპის ძეგლების კატეგორიას მიაკუთვნებენ. ანუ ოდიშის ძეგლი გახდა განსაზღვრელი ზოგადად გვიან ნეოლითის ხანის დასავლეთ საქართველოში აღმოჩენილი ძეგლების. და ეს ძეგლები თარიღდება ძველ წელთაღრიცხვით მე-6000 წლეული და წინარე პერიოდით. ამდენად ჩვენ გვაქვს სოფელ ოდიში საკმაოდ საინტერესო არქეოლოგიური ძეგლი, ეს გახლავთ კავკასიაში პირველი ნეოლითური ხანის ძეგლი და ადრესამწარმოებელ კულტურას მიეკუთვნება. გარდა ამისა, ოდიში არაერთი არქეოლოგიური არტეფაქტია აღმოჩენილი, ჩვენ გვაქვს შემთხვევითი აღმოჩენებიც და მათ შორის ერთ-ერთი გამოსარჩევია, რომ 1936-37 წლებში ოდიში დაფიქსირებული იქნა საკმაოდ მრავალრიცხოვანი და მრავალფეროვანი მასალა. ეს იყო სხვადასხვა პერიოდისაგან შემდგარი არტეფაქტები, კერძოდ აქ იყო კერამიკის ნიმუშები, რკინის ნაწარმი, ბრინჯაოს ნაწარმი და მათ შორის გამოსარჩევია ბიზანტიური მონეტები. ვერცხლის ბიზანტიური მონეტების მრავალრიცხოვნება და სპეციალურ სამეცნიერო ლიტერატურაში ეს თვითონ ეს აღმოჩენა და თვითონ ეს შეფასებულია როგორც ოდიშის განძის სახელწოდებითაა შესული. ჩვენ როდესაც ზუგდიდის დადიანების მუზეუმი შეიქმნა, გვაქვს ცალკეული მონაცემები შემოწირულობათა წიგნში და მათ შორის ერთ-ერთ ამ დავთარში მოხსენიებულია თაკო ჯიქია და პეტრე ღუბელაძე, რომლებმაც შემთხვევით აღმოაჩინეს ოდიში თიხის დოქი, რომელიც წითელი მიწით იყო სავსე და 1922 წლის 17 დეკემბერს დაახლოებით 100 წლის წინ მუზეუმს შესწირეს. თვითონ სოფელი ოდიში გამოირჩევა, როგორც აღნიშნეთ, არაერთი საინტერესო ობიექტით, არაერთი არქეოლოგიური ძეგლით, მაგრამ ჩვენ ყურადღებას შევაჩერებთ მხოლოდ იმ ძეგლებზე და იმ არქეოლოგიურ ობიექტებზე, რომლებიც უკვე სამწუხაროდ სამეცნიერო ნიშნულობას მოკლებულია. ვინაიდან ჩვენ არ გვინდა ისეთ არქეოლოგიურ ძეგლებზე ვისაუბროთ, სადაც შეიძლება პროვოცირება მოხდეს შავი არქეოლოგიის. სამწუხაროდ ამის საკმაოდ დიდი გამოწვევა არსებობს და ამიტომაც მე მხოლოდ შევეხები იმ ძეგლებს, რომლებიც უკვე ფაქტიურად არქეოლოგიურად ნაკლებად სამეცნიერო თვალსაზრისით უკვე ნაკლებად საინტერესოა. ერთ-ერთი ასეთი ადგილი იყო ოდიში ბერიშქუდი. ეს იყო გორაკ-ბორცოვანი, გაშლილი გორაკ-ბორცოვანი ზოლი, სადაც კალისტრატე სამუშიამ და სულნათმა აბესალომ ტოუშმა, ჩვენმა ცნობილმა ისტორიკოსებმა დააფიქსირეს კერამიკის ფრაგმენტები, აგრეთვე თლილი ქვები, კედლის ნაშთები, შესაძლოა ეს აგდამის კედლის ნაშთი ყოფილიყო და აქ იყო ქვასვეთის აღმართული. და თვითონ ეს ადგილი იმდენად ტაბუირებული იყო, რომ ადგილობრივი მოსახლეობის გადმოცემით მშობლები და მოხუცები ბავშვებს უგზავნებდნენ აი ამ ადგილას თამაშს, ჩამოჯდომას და ერთგვარად საკრალური მნიშვნელობის ადგილი იყო და მოკლედ ადგილობრივი მოსახლეობა დაცული იყო, მაგრამ გასული საუკუნის მიწურულს სამწუხაროდ მოხდა აი ამ ადგილის პირწინდად განადგურება. თვითონ ეს კულტურული მემკვიდრეობის ნიშნის მქონე ობიექტის წაშლა, ნანგრევები ყოფილა შემორჩენილი და დღეს უკვე ეს არის ეკალბარდებით დაფარული.
და ფაქტობრივად არაფერი კულტურული მემკვიდრეობის ნიშნის მქონე ობიექტის კვალი არ ეკითხება სამწუხაროდ. გვაქვს აგრეთვე მეორე საინტერესო ობიექტი, ანუ თვითონ ოდიში ეს გახლავთ უგუთებო, ადგილი უგუთებო, სადაც დღესაც ფიქსირდება კოშკის ფრაგმენტები, სამხრეთ-აღმოსავლეთით აი ამ ბორცვის სამხრეთ-აღმოსავლეთით შემორჩენილია კოშკი, საკმაოდ კარგად თლილი ქვებისგან არის აშენებული და პირველ სართულამდე არის ნანგრევები დაფიქსირებული. ანუ ეს არის საკმაოდ მასიური 2 მეტრის სისქის მქონე კედლები და კარგად გულდასმით, კარგად დატარახებით დაუმუშავებიათ ქვები და ისე აუგიათ. მას დასავლეთიდან არის თითქმის მიუვალია და ჩამოუდის ღელე. ეს ღელე 200-250 მეტრის შემდეგ უერთდება მდინარე სინცას. ხოლო აღმოსავლეთის შედარებით ადვილად არის მისასვლელი და აქაც კარგად ჩანს, რომ ადგილობრივ მოსახლეობას თუ სხვა დაინტერესებულ პირებს უწარმოებია შავი არქეოლოგია და შიგნით არის საკმაოდ ღრმად გათხრილი. მოკლედ თვითონ ეს კოშკი საკმაოდ საინტერესო არქეოლოგიური არტეფაქტია, მას ჩრდილოეთით და სამხრეთ-აღმოსავლეთით საკმაოდ დიდი თხრილი შემოუყვება. ანუ ეს ისტორიულად ძველი თხრილია, ეთყობა თავდაცვის ერთგვარ მნიშვნელობას ანიჭებდა თვითონ აი ამ ძეგლს და უფრო სამხრეთ-აღმოსავლეთით არის კიდევ მეორე ნანგრევები შემორჩენილი, ეს როგორც ჩანს არის გალავნის ფრაგმენტები. დღესდღეობით სამწუხაროდ ეს ძეგლი არქეოლოგიას შესწავლილი არ არის, მაგრამ როგორც ჩანს აქ შავი არქეოლოგიის წარმომადგენლებს აქტიურად უმუშავიათ. აგრეთვე ჩვენ ოდიში გვაქვს საბულიოს შოხვამე. ბულიების შოხვამე, საბულიოს შოხვამე, ეს საკმაოდ საინტერესო ადგილი ყოფილა, აქაც როგორც ჩანს შავი არქეოლოგიის წარმომადგენლებს უმუშავიათ, ეს არის დგებიას ზღვზე აღმართული ძველი ნაოხვამოს ადგილი და აქაც კედლებია დაფიქსირებული, როგორც ჩანს ეს არის სამრეკლოს კედელი, აქაც თლილი ქვებისგან არის ეს აშენებული სამრეკლო, მაგრამ იმდენად არის განადგურებული, რომ მისი ახლა ვთქვათ ზომების განსაზღვრა საკმაოდ ძნელი და რთულია. თვითონ ეს საბულიო შოხვამე გამოირჩეოდა თავისი გეოგრაფიული სტრატეგიული მდებარეობით. ფაქტობრივად აქედან კარგად ჩანს ეგრეთ წოდებული სინწისა და ჯუმის ქვეყნების, ანუ ბრჭყალებში ჯუმის ქვეყნების არეალი. ანუ აქედან კარგად ჩანს ქაფათი და ფაქტობრივად შავი ზღვაწკი და იმდენად გამორჩეული და სტრატეგიული ადგილია და თვითონ ეს ბორცვის სახელწოდება არის დგებიაშსუკი, რაც მიუთითებს, რომ თვითონ დგებუაძეების სამოსახლო იყო აქაც და როგორც ჩანს აქ ადგილობრივი თავადაზნაურის ძირითადი რეზიდენცია იყო, მაგრამ სამწუხაროდ აქაც უკვე გვაქვს ვანდალიზმის ფაქტები. განადგურებულია თვითონ ეს ბორცვი, აქ 9 ცაცხვრის ხე ყოფილა, რომელთაგან ერთი მოუჭრიათ და ეხლა ამჟამად შემორჩენილია 8. ზოგადად აქ არის ცხელნარი თვითონ ამ გორაკ ბორცვზე და აქედან კარგად ჩანს ასევე ოდიში, საჭურღულიოს უბანში მდებარე უგურყელის ტაძარი, ანუ უგურყელის ეკლესია, ხის ეკლესია, რომელიც საკმაოდ საინტერესო კულტურული მემკვიდრეობის ძეგლია, ვინაიდან ეს არის ურთხელისღისგან აშენებული და სწორედ ეს იყო ერთ-ერთი სახელგანთქმული ეკლესია. ადგილობრივი მოსახლეობის გადმოცემით, მას იმდენად დიდი ავტორიტეტი ჰქონია, რომ აფხაზეთიდან და მთელი სამეგრელოს სხვადასხვა ნაწილიდან ჩამოდიოდნენ მომლოცველები და აქ იყო დაბრძანებული მარიამ ღვთისმშობლის სწრაფშესვენელი ხატი. ფაქტიურად უგურყელის ეკლესია იყო ერთ-ერთი საკმაოდ სოლიდური ადგილი, სადაც ყოველ გეკულა დღეს, ანუ ხსნილ დღეებს მოდიოდა მოსახლეობა და აქ ლოცულობდნენ, იმართებოდა სხვადასხვა რიტუალები და მოკლედ არა მარტო რელიგიური, არამედ სახალხო დღესასწაულების და მოკლედ ერთ-ერთი გამორჩეული კულტურული მემკვიდრეობის არეალი იყო. მაგრამ დღესდღეობით უკვე აქ შემორჩენილია მხოლოდ ხის ეკლესია, სხვა ნაწილის სამრეკლოს და სხვა დანარჩენი კომპლექსის ნაწილი შემორჩენილი არ არის. მოკლედ ჩვენ ახლა ზოგადად დავახასიათეთ სოფელ ოდიშის ისტორიულ-არქეოლოგიური მემკვიდრეობა, როგორც ხაზი გავუსვით, რომ
ოდიში გამოირჩევა კავკასიაში ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი ძეგლითაც და არის ნეოლითური ხანის ძეგლი და გვაქვს აგრეთვე ცალკეული აღმოჩენები, ეს განძის სახით იქნება თუ ფრაგმენტული აღმოჩენა და გვაქვს აგრეთვე ტოპონიმები, რომლებიც არქეოლოგიურად ძალიან საინტერესოა. ზოგიერთ არქეოლოგიურ ობიექტზე საუბრისგან თავი შევიკავეთ, ვინაიდან ჩვენ არ გვინდა რომ კიდევ ერთხელ ხასოსა მოხდეს პროვოცირება შავი არქეოლოგიის და ეს უკვე მხოლოდ ვიწრო სამეცნიერო წრესთვის იქნება ცნობილი. დიდი მადლობა.